Ethershi Ahalia, Sopo Charpet as a standard at Sahom Shidobis, Pirulis Terrell, Sirglu, Grand Vitare Bulimolen, Abizramo Telecompanies, Italy, Limetile, Bishesh Potabuliarian. Steros Opeli Hamzonel, David Zilpimian Yatsha, the Tromatogram, Mimarte Sakutari, Nisadario, Political Rutrabas. Zaldeva Informatero, Italy, Salcho, Sakartoloshi, Vasha, the Sutrabas, not as Dadasems. Rodis Rasa, Churaben, Italy, Lebimum, Tarsara, Vitare Bach, Lasada, Televisia, Shipirta, Peretership, Nodar Chachos, Romalis, Restilidan, Pirulis Terrell, Mim, the Barret Territory, as Aim Opeba, Nodar, Ravitare. Diaxopo, Pirvali Stereo, Shesakhep, Snobili Gakhda, Randomime, Samartlebrivi Detali, Matchoris, Matchoris, Ert-Erti, Mnishnelovani Detali, Aris, Da Ekheba, Partnerta, Sabchos, Shekrebas, Romelits, Gaimarta, 18 Mais, Da Am Sabchom, Soret Pirvali Stereos, Akhal Direktorat, Vasil Kobaidze, Danishta, Tavad Vasil Kobaidze, Dges, Ar Gamochenila, Pirvali Stereos, Mimdebare, Territoriaze, Tumtsa, Akhipnen, Misi, Tsarmomadgenlebi, Da, Es Informatsia, Medias, Soret Kobaidze, Tsarmomadgenleba, Miatodes, Tumtsa, Kobaidze, Tsarmomadgenlebs, Ar Utkhobt, Is, Tu Ratom, Arestreboda, Partnerta, Sabchos, Am Schudomas, Archis Erterti, Damput Mebeli, the Machine Deli, General Redirectory, David Zilpimian, Robert Zilpimian, Yatskadeps, Igi Amskot, Igi Upeva Mosili, Amskomashi, Miromonat Ilovatamas, Sakmo, Mistolo in the Gadat, but Ikhmakona, Soret, Esar, Esgahot, Sadaosat, Itri, Cartwell, David Zilpimian, Asewe, Italian partner of Shores. The Metia is Nebismir Shem Toshi, Andre Tugrian, Sheulia, Moachinus Nebismir Tule, Magram Tule bis. Methodica, forma da juridiuli gza, absolutura darveuli iqo, imitoro man mat mets da chemi italieli partnerebits gaaptkhiles tserilit ro es moxteboda 28 ritskhshi da utsev amonatseri moitanes 18 ritskhshi, amitom es ukve tavistavad ar aris tsori. Es aris partnerebs shori shekneli iseti vitareba, romelis nebismir satsarmos sheileba sheiknos ubralot ამოვითარებას ესეთი რეზონანსი იქიდან გამომდინარე მოხდა რომ მოგეხსენებათ საზოგადოება მედიასთან არის დაკავშირებული და თავისთავად გამოიწვია თქვენი ასეთი ყურადღება. მიუხედავად იმისა, რომ კობაიძის წარმომადგენლები დღეს საკმაოდ ლოიალურები იყვნენ მედიასთან ურთიერთობაში და ისინი საუბრობდნენ იმაზეც, რომ მათი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იყო ერთ-ერთ მფლობელთან დავით ზილფიმიანთან ურთიერთობების დალაგება, მათი წასვლის შემდეგ სიტუაცია აქ გეოფიზიკის ინსტიტუტში არის უცვლელი და ამ შენობის მთავარ შესასვლელს ისევ აკონტროლებს კერძო დაცვის სამსახური მგლები და ისინი ამ შენობაში არ უშვებენ არავის. Ჩე ხება თანამშრომლებს ცნობილია, რომ ისინი გამოვიდნენ უკვე შენობიდან. ხომ არ დარჩენილა ვინმე ძველი თანამშრომლებიდან შენობაში? Diaxopo თანამშრომლები, ართ-ერთი თანამშრომელი ამ წუთებში არჩება შენობაში. შენობაში მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდა თანამშრომლების მხოლოდ ნაწილი და ისინი იმყოფებოდნენ იქ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ დაზიანებულიყო აპარატურა, საეთერო აპარატურა, თუმცა მას შემდეგ, რაც უკვე დაცვის თანამშრომლებმა მათ არ მიცეს საეთეროსკენ გადაადგილების შესაძლებლობა, სადაც ტელევიზიის ძირითადი აპარატურა მოთავსებული, მათ უკვე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სრულად დაეტოვებინათ ტელევიზიის შენობა. ისინი ახლა უკვე იმყოფებიან ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე და მათთვის უცნობია თუ რა მდგომარეობაშია აპარატურა, რომელიც მათ დატოვეს აბსოლუტურად მუშა მდგომარეობაში. Მადლობა ნოდარ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა. დღეს დილიდან ტელეკომპანია სტერეოსთან მედიის წარმომადგენლები და პოლიტიკოსები შეიძლებდნენ მათი განცხადებით დაუშვებელია ტელევიზიის საქმიანობაში ძალადობრივი ქმედებებით ურთიერთობის დარღვევა. ჩემთვის სრულიად ცხადია, რომ ბატონი ბეჟუაშვილი ამ ხელისუფლების მაღალჩინოსანი, თავის მაღალჩინოსანი მეგობრების და სახელმწიფო სტრუქტურების დახმარებით ცდილობს პარტნიორს წართვას არა მხოლოდ იმ კომპანიის წილი, რომელსაც ისინი ერთად არიან და ერთად ფლობენ, არამედ წართვას სხვა კომპანიაც. ეს არის კერძო საკუთრების, აი ესეთი საოცარი ხელყოფის ფაქტი. ამ ქვეყანაში რომ სასამართლო არ არსებობს, კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს ფაქტი ყველაფერს ამას, იმიტომ რომ თუ კი არის რაიმე ტიპის სადაო საკითხი, ეს უნდა გადაწყდეს აუცილებლად სამართლებრივი გზით და არა ძალადობის გზით, იმ ძალადობის გზით ტელევიზიებზე, მედია საშუალებებზე, რომელიც არაერთხელ გვინახავს ამ ქვეყანაში. ერთადერთი შეფასება, რაზეც შეიძლება გაკეთდეს, არის ის, რომ მხარე ბატონი, ანუ ერთ-ერთი მხარე ბატონი დავით ზილფიმიანი მოითხოვს, შევიდეს, შესაძლებლობა მიეცეს, შევიდეს შენობაში და მოახდინოს იმ დოკუმენტების და მასალების აღწერა, აგრეთვე ტექნიკის, რომელიც მისი დირექტორობის პერიოდში, რომელსაც მისი დირექტორობის პერიოდში ფლობდა ტელეკომპანია და ფლობს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, პირველ რიგში მიეცეს მას ამის შესაძლებლობა.
Telecompania Pirvelis Teros, Ahali director, Vasil Obaidis, press conference as a Dasas Rebat, the journalist Abit Pilisi, Mario Sadasastom Roredison Shore Stadiotne. Amis Visiti, East Rafarum, Pilisi, Mario Chisadat, Ahali Helmzonelis, press conference, Rodano Sabuli, Pirvelis Teros, Opili Helmzoneli, David Zilpimianitz Mavida. Nahar Satin, Lodini Shemder, journalist of Stranus Hadassum, Obaidis, Matahasastom Roredison Shishoftabu, Tumzad, Rosemisul Medis, Armo Madrenlevs, Obaidis Nasot, Miss Armo Madrenel, Jurgi Avela Shuli, Dafto, Mandarbazi, Orzuchim. My journalist is Holodis Utharum, Teller Company Standard of Shirabit Ugano Basadri, Arabs Malavaredis, or Shisteros, Opili Hamzonel, David Zilpimianitz Mavida. Tamirek is organizer of the house, government senator. I was a Me patronia da me arvici, me da kolektivi arvici. Gavici not ma izraga sa skit haumet. Kida čaj išala konferencijero da mi nahe sik ševe dida. Ekla mo vedi ja, da akide armin daro čao šalo. Mok vedi kanom debulo bista, sazugadu bista. Este bist ruli da taciju četar da partner te sajer pokreba, rome zic sazugadu bista kontrolu paket iz polobilna partnerima. Mi je kolegi timuli gledat kotileba sazugadu bista direktori šeslu šesaheta. Մաշասը პირველი სტერეო სირგული ვითარება გუშინ საღამოს დაიძაბა, როდესაც ტელეკომპანიის ოფისში დეპუტატ დავით ბეჟუაშვილის წარმომადგენლები მივიდნენ. პირველი სტერეო და სტერეო პლუსის თანამშრომლებმა ხამეფუჩაში გაათენეს გეოფიზიკის ინსტიტუტის შენობაში, სადაც ტელეკომპანია განთავსებული კერძო დაცვის სამსახურ მგლების თანამშრომლები ღამის 3 საათის შემდეგ მივიდნენ. Zilpimians და რამდენიმე თანამშრომელს ისინი შენობაში არ უშვებდნენ, შენობაში არც გეოფიზიკის დირექტორი ნურზარ ღლონტი არ შეუშვეს. Პირველი სტერეოს თანამშრომლებს სოლიდარობა გამოუცხადა ტელეკომპანია მეცხრე არხის ხელმძღვანელმა კახაბერთაურმა, რომელმაც ღამე გეოფიზიკის ინსტიტუტთან გაათენა. Yarakit khovash shomodar, gama ke bide drashia sakme da gawali shab gare dra. Me tanam shomeli eskat shemi da moyo dira, tuqat khora kab shigil kat sular arshigil. Ara gama ke mas gawali shemi khone ba institutia pasuk mushkemeli orde. Moyo dio dasom damire karom. Shenoba blokirebuli am, ovedi gamegorashia. Qaro vitsodi tavidan, magram ert periodi da moguarda qualaperi omitqis gavidneno da mere isev gamis 4 saat iqot 4 snakhvarze da amerikes periodulad khonda qavshiri datsvastan da mitqis rom isev da isev jer arag datsmarebul sakne movedi ro gavqveuli qavi akla me ak tqvar martals ki arvedze ubrald movedi ro chemi institutis Pasakums gebeli var, sakhanchipos sinashi chemistvis khonebadze da raime ziani ar moqtes. Ragaz 17 rame vinmem gaugebroba ar moqtes, amito movedi sakmis gasarqvas meti arafe. Daakhlobit satnakhvris cin, ar vitsi, sva samtsakhuris vashkatsi biçebi romelsa tsega naukhsenit rashi iqo sakme da datoves is. Datsvis samtsakhuri, ekhla daikirava bejuashvilma kriminalma sva samtsakhuri. Movidren eseni uqe zalebi gatsilebit metia, 18 katsia shignit shesuli da garet ari teli armia. Pormianebis. Ambobero ჩვენ ვართ მგლებიო და ბლოკირებულია ტელევიზია ამ წუთში. Გადაცემები გათიშეს აქედან, ანზიდან მიდის რაღაცა, რაღაცის გადაცემა გაუგებარია. ჩვენი სარელეო ხაზი აღარ მუშაობს უკვე, იმიტომ რომ შეიჭრნენ, რეალურად არაფერი აღარ შეგვიძლია გავაკეთოთ და მეუბნებიან აქ გონიათ რომ მარტო პირველი სტერეო ამ შენობაში მეუბნებით სხვა ორგანიზაციებიც არის მეთქი ერთ-ერთი ორგანიზაცია კიდე სტერეო პლუსია რომელთანაც კავშირი არა შემიშვით მეთქი ნუ აბსოლუტური კრიმინალი მიდის პოლიცია გამოვიძახე ორჯელ აღარ მოდის პატრულმა თავი დაგვანება რო იცოდეთ ეს მოვლენები ჩემი აზრით უკავშირდება იმას რომ ორი კვირის წინ სტერეო პლუსმა გააფორმა ხელშეკრულება მეცხრე ახთან ტექნიკური მომსახურების შესახებ რაც გულისხმობდა იმას რომ ის დამწვარი აპარატურა რომელიც 8 ჯერ დაწვის საბაჟო ტერმინალზე მეცხრე არხის კუთვნილი ამის ექსპერტიზა უნდა გაეკეთებინა სტერეო პლუს და შეერემონტებინა ის ამის შემდეგ წარმოიშვა ეს პრობლემები და ამის შემდეგ დაიწყო ზეწოლა და ის მოვლენები რაც დატრიალდა სტერეო პლუსის თავს და შესაბამისად ჩემი აკუპნაც ამას უკავშირდება თანადგომას უცხადებ ბუნებრივია და სოლიდარობას და ამიტომ ვარ აქ
თბილისის საქალაქო სასამართლო დავით ზილფემიანის განცხადებას რა მოეხმაურა? სასამართლოს განცხადებაში ნათქვამია, რომ ქონების დაყადაღება კანონის სრული დაცვით მოხდა. სასამართლო მიიჩნევს, რომ მხარეთა პრეტენზიების განხილვა მხოლოდ სასამართლო გზით უნდა მოხდეს. ამასთანავე განცხადებაში სასამართლო მოუწოდებს მხარეებს სიფრთხილით მოეკიდონ სასამართლოს ღირსების შემლახველი განცხადებების გაკეთებას. David Zilpemianis განცხადებით პრობლემები მას შემდეგ შეიქმნა, რაც ტელეკომპანიებმა პირველმა სტერეომ და სტერეო პლუსმა ტექნიკური თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება ტელეკომპანიამ მეცხრე არხთან გააფორმეს. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილები ძილფემიანის წელს ტელეკომპანია პირველ სტერეოში ყადაღა დაედო. Компанис ახალ დირექტორად კი ტელევიზიის წილის 50% მფლობელი ვასილ კობაიძე დაინიშნა. რამდენიმე დღის წინ ზილფემიანმა პრესკონფერენცია გამართა, სადაც განაცხადა, რომ ახალი კანონმდებლობით ბეჟუაშვილს ტელეკომპანიაში წილების ფლობა ერძალებოდა, ამიტომ დანიშნა მან სტერეოს ხელმძღვანელად თავისი დისკმარი ვასილ კობაიძე. Стараюсь ირგლებ განვითარებ მოვლენებს ჩვენ დღის თავარ გამოშვებაშიც დაუბრუნდებით. აზერბაიჯანული საინფორმაციო სააგენტო ტრენდი აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას ავრცელებს. დღეს აზერბაიჯანი საქართველოსთან საზღვარზე დელიმიტაციისა და დემარკაციის სამუშაოებს ატარებს, მათ შორის საზღვრის დავით რარეჯის მონაკვეთზე. დელიმიტაციის საკითხი ჩვეულებრივი პროცესია. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის დავით რარეჯის სამონასტრო კომპლექსის საკითხთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ არსებობს. ამ საკითხს საქართველოსა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები რიდოლ ვაშაძე და ელმარ მამეიდიაროვი ჩიკაგოში ნატო სამიტის ფარგლებში განიხილავენ. ნათქვამია განცხადებაში. დღეს ვრცელდება ინტერვიუ აზერბაიჯანელ პოლიტოლოგ ვაფარ გულუზადესთან, სადაც ის აცხადებს, რომ 20 მაისს თბილისში დაგეგმილ საპროტესტო აქციას თბილისსა და ბაქოს შორის ურთიერთობების დაძაბვის მიზნით გარეძალები უწევენ ორგანიზებას. ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია და რელიგიურ საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები მართლმადიდებელ მრევლთან ერთად საქართველოს პარლამენტის წინ შეიტრიბნენ და დავით გარეჯის მონასტრის მოსალოცად გაემგზავრნენ. ბაღათურიას თქმით, დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი ქართული ტერიტორიის ნაწილია. შექმნილი პრობლემა კი აზერბაიჯანისა და საქართველოს ხელისუფლების ფინანსური გარიგების შედეგია. ეს არის ინფორმირება, მესიჯი აზერბაიჯანის და საქართველოს ხელისუფლებებს, რომლებიც როგორც ჩანს საკუთარი ხალხის, ქართველი ხალხის ზურგს უკან არიან გარიგებულები, რომ მთელი ერიფეხზე დადგება. ეს უნდა ისწოდეს ყველა. შეუძლებელია დავით გარეჯის დათმობა. მიზანია, რომ დავიცვათ მართლმადიდებლობა და დავიცვათ ჩვენი ტაძრები, რომ არავინ არ შელახოს, არავინ არ შებილწოს და იყოს ჩვენი. უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International თვლის, რომ გააფთრებული ჰომოფობიური შეტევები სამხრეთ კავკასიელ აქტივისტებს საფრთხეს უქმნის. ორგანიზაცია აცხადებს, რომ სომხეთმა, საქართველომ და აზერბაიჯანმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ინტერსექსუალი ადამიანების დასაცავად. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ საჯარო მოხელეებმა განურჩევლად უნდა სცენ პატივი გამოხატვის თავისუფლებას ყველა ჯგუფისთვის და ეს მშვიდობიანი დემონსტრაციების ძალადობრივი თავდასხმების დაცვასაც მოიცავს. ტუტას ხირტაძე თელავის დრამატული თეატრის მართველის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. კულტურის მინისტრმა ბრძანებას ხელი 14 მაისს მოაწერა. ტუტას ხირტაძე თელავის თეატრს 2010 წლიდან ხელმძღვანელობდა, თუმცა 2011 წლის ოქტომბრის შემდეგ ის თეატრში აღარ ყოფილა. თელავის თეატრი ბოლო 8 თვის განმავლობაში პარალიზებულია. ტუტას ხირტაძის წინააღმდეგ თელავის რაიონული სასამართლო სახალხო დავალიანების ანაზღაურების მოთხოვნით თეატრის რამდენიმე თანამშრომლის საჩივარს დღემდე იხილავს. ამ დროისთვის თელავის თეატრის მართველის პოსტი ვაკანტურია. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი თბილისის მერიას ჭყონდიდელის 16 ნომრის მობინადრეთა დახმარებას ხოს მოსახლეობის თმით უკვე წლებია კორპუსი წყლისგან იტბორება. კორპუსი საცირკელში შემავალი გრუნტის წყლების შენობის მდგრადობა საფრთხეს უქმნის, არ არსებობს სანიაღვრე სისტემა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში მათ თბილისის მერიაში ათეულობით წერილი შეიტანეს, რასაც რეაგირება არ მოყოლია. დღეს მოსახლეობის პრობლემები რუდანი ნაძალადევის გამგებელმაც მოისმინა და მათ დახმარება შეპირდა. იმისათვის რომ ნაბიჯები გადაიდგას აქ და ესეთი პრობლემები მოიხსნას, საჭიროა რომ მერიამ ის თანხები, რომელიც ბიუჯეტშია, სწორად განკარგოს და აი ესეთი სულელური და უაზრო არავისთვის საჭირო ჟურნალების დასაფინანსებლად თბილისური ამბები დააფინანსოს. შიდა კომუნიკაციების პრობლემას ჩვენ ამხანაგობის პროგრამებით გადავწყვეთ, ამხანაგო კორპუსის ამხანაგობასთან ერთად, რაც შეეხება შემონადენი გრუნტის წყლებისა და შემონადენი წყლის პრობლემას, სანიაღვრე სამსახურთან ერთად მიმდინარეობს მუშა პროექტზე ამ წუთას მუშაობა და გადაწყდება ეს, როგორც კი დაიდება მუშა პროექტი, სამუშაოებს დააფინანსებს 100% ქალაქის მერია.
Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობის არჩევნებში კვლავ ერთიანმა სტუდენტურმა მოძრაობამ გაიმარჯვა. 120 მანდატიდან მოძრაობამ 116 დაიკავა, 4 ადგილზე კი პოლიტიკურ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტიდან დამოუკიდებელი კანდიდატები გავიდნენ. უნივერსიტეტის ცესტროს თავმჯდომარე ამბობს, რომ არჩევნებზე სერიოზული დარღვევები არ დაფიქსირებულა, თუმცა პრეტენზიები აქვს დამოუკიდებელ კანდიდატებს. არჩევნები უნივერსიტეტში გუშინ გაიმართა. Ორივე საჩივარი დაგმაყოფილების შემთხვევაშიც ვერანაირ შედეგს ვერ მოახდენს უკვე საბოლოო არჩევნების შედეგებზე, ვინაიდან აღნიშნული დარღვევები ნამდვილად არ გახლავთ იმ ხასიათის, არ წარმოადგენენ არსებით დარღვევას, რომლებიც საიმე შედეგს იქონიებს კონკრეტულად ამ პროცედურაზე ან საბოლოო ხმების დაცვლაზე. საარჩევნო უბნის სიახლოვეს იყვნენ სტუდენტური თვითმმართველობის წევრები და აგიტაციას ეწეოდნენ, რაც საარჩევნო დებულების მიხედვით ასევე აკრძალეს ალია და ასევე იყო დარღვევა, როდესაც 15 წუთის განმავლობაში მესამე კორპუსის შენობაში არ გუშვებდნენ სტუდენტებს და არ გუშვებდნენ მონიტორებთან, რომლებიც დამონტაჟებული იყო ამ შენობაში. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით ბრძოლას იწყებენ ახალი მემარჯვენეები. მამუკა კაციტაძის განცხადებით, მათ მიერ შექმნილი უწყებათა შორის კომისია სხვადასხვა სამთავრობო უწყებებს შორის კოორდინაცია შეუწყობს ხელს, რადგან დიალოგს აწარმოებს მთავრობასა და არჩევნებში ჩართულ ყველა დაინტერესებულ მხარეს შორის. როგორც პარტიაში განმარტავენ, მათ ექნებათ მთელი რიგი წინადადებები უწყებათა შორის კომისიის საქმიანობასთან, კონკრეტულად მის შემადგენლობასთან დაკავშირებით. კაციტაძის თქმით, კომისიაში განათლებისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები უნდა იყვნენ. შემოთავაზებულის ნაცვლად წარმომადგენლების საერთაშორისო ორგანიზაციები ჩვენ არაუბრალოდ ჩავერთვებით ამ კომისიის მუშაობაში, როგორც სტატისტები და რაღაც ფორმალურ ხასიათს გაატარებს ჩვენი ჩართულობა. არამედ გვაქვს ჩვენი კონკრეტული წინადადებები კომისიის შემადგენლობასთან დაკავშირებით. პირველ ეტაპზე, როგორც მინიმუმ, ვამბობთ, რომ განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც უნდა ჩაერთვნენ ამ კომისიის მუშაობაში. დღეს ლეიბორისტულ ოფისში გამართულ ბრიფინგზე გიორგი გურავამ სოფლებში ხელისუფლების მიერ მოსახლეობის დატერორებაზე ისაუბრა და ევროკავშირის დამკვირვებლებს მოუწოდა ყურადღება გაამახვილონ აღნიშნულ ფაქტებზე. მისი თქმით, დამკვირვებლები ვერ ასრულებენ დაკისრებულ მოვალეობას, რადგან სოფლებში თავშეყრის ადგილებში ხელისუფლების წარმომადგენლები და სამართალდამცველები ხალხს ატერორებენ. ამის გამო დღეიდან ლეიბორისტების ოფისში ცხელი ხაზის ნომერი ამუშავდა. ყველი მერაბიშვილის ზონდერ რაზმები განსაკუთრებით ღამე დაბაგნაკებული არიან სოფლის ცენტრებში, თავშეყრის ადგილებში, სადაც მიდის ადამიანების მასობრივი შემოწმება, მათი დაკავება, დაჯარიმება, შიშით მეზობელი მეზობელთან ვერ გადასულა. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოში ჩამოსულ ევროპელ დამკვირვებლებს ხელისუფლებასთან პურმარილობას შეამოწმონ საქართველოში შექმნილი ეს მდგომარეობა. საქართველოში მცხოვრები ებრაელები გაზეთ მენორას რედაქტორს ლურან ბათიაშვილს ღირსების შელახვაში ადანაშაულებენ. ბათიაშვილის განცხადებით, საქართველოში დასცინიან მომარუდინებელ ებრაელებს და არამარტო ებრაელებს. ბათიაშვილის წინააღმდეგ რამდენიმე სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. თავად ლურან ბათიაშვილი ბრალდებებს უარყოფს. სამწუხაროა, მაგრამ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც ამტკიცებს, რომ თურმე საქართველოში დასცინიან მოკუდინებულ ებრაელებს და არამარტო ებრაელებს, არამედ საერთოდ ადამიანებს. აი, ყოველივე ამის შესახებ მე და ჩემმა კოლეგებმა დავიწყეთ სტატიების გამოქვეყნება. გადის თვეები, არანაირი პასუხი არ არის. აი, ეს შეხვედრა სწორედ ამას ადასტურებს, რომ ჩვენ არავის არ შეუნდობთ იმ ცილის სამებებს, რომლებიც სამწუხაროდ ამ ბოლო ხანებში ძალიან მომრავლდა. ეს ადამიანები, ვინც თქვენ ახლა ნახეთ, გამართეს პრესკონფერენციას, ცდილობენ, რომ მე გამომიყვანონ მდგომარეობიდან, მაგრამ ვერ გამომიყვანენ მდგომარეობიდან. მაგრამ ყველაფერი ეს არის სიცრუე. სამართლის ეროვნული კონფერენცია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს შეხვედრა საქართველოში აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებლების სამართლის ფაკულტეტებისა და სკოლების ერთობლივი პროექტია. კონფერენციას უნივერსიტეტის რექტორი და საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე წესრებელნენ. ალექსანდრე კვიტაშვილის თქმით, კონფერენციის მიზანი სამართლის მეცნიერების განვითარება და სამართლის რეფორმის თემებზე აკადემიური დებატების წახალისებაა. ეს ყველანი შეკრებილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იქნება თემები: ეს დემოკრატია, რეფორმა, ძალიან ბევრი თემა, რომელიც სამართლის განვითარებას ახლავს, სამართლის განვითარებას ახლავს საქართველოში.
აქ არის ყველა მონაწილე უნივერსიტეტის ლექტორები, რექტორები და მათ წარმომადგენლები და ასევე სტუდენტები. ამ კონფერენციის განმარტებით ჩემი მიღებული თეორიული ცოდნის პრაქტიკაში რეალიზებას, ეს არის პირველი ეროვნული სამართლის კონფერენცია, რომლის ორგანიზებისთვისაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ 9 აკრედიტებულ უნივერსიტეტს. ყალიდან საავტორო უფლებათა ასოციაციას საკონსულტაციო საბჭო ეყოლება შემოქმედებითი სფეროს ავტორთა და შემსრულებელთა 10 წელიწადის შემადგენლობა არჩევნების გზით 25 კანდიდატურიდან შეირჩევა. საბჭოს საავტორო უფლებათა დამგროვებას პრობლემური საკითხების გადაწყვეტაში დაუწევს დახმარება შემოქმედებით საზოგადოებას ხვალვე ასოციაციის თავმჯდომარე მემდინარე წლის ანდარის წარუდგენს. ორგანიზაციაში ავტორთა უფლებების დაცვის ახალი მექანიზმების ამუშავებასაც დეგმავენ. დავიწყეთ ბრძოლა, კამპანიური ბრძოლა, რაც თავარია საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების კუთხით და აი ამ პრობლემის გადალახვისთვის, რომ ყველა ადამიანში ჩამოყალიბდეს კულტურა საავტორო უფლებების მოხმარების და ასევე ჩვენ საკმაოდ ბევრი ღონისძიება გავაკეთეთ და კიდევ ბევრი ღონისძიება დაგვეგმილი მომავალში, რომ ის პრობლემა, რომელიც დღეს კიდევ დგას, პირატული, ეგრეთ წოდებული მეკობრული ბაზარი, რაც არის ინტერნეტი, რაც არის CD-DVD, ანუ ფიზიკური დისტრიბუციის ერთილები, აქაც პრობლემები ნაკლები იყოს. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები იტალიის თალარ ბრინდიზიში სტოლაში მომხდარ აფეთრებას ორი მოსწავლის სიცოცხლე ემსხვერპლა. 6 წიტი დაშავდა, ერთი მათგანის მდგომარეობა მძიმეა. დილის რასაძე სასწავლო დაწესებულების შენობასთან ახლოს ნარგვის ურნაში ასაფეთრებელი მოწყობილობა ამოქმედა, რომელიც გამოძიების წინასწარი ვერსიით დისტანციურად იმართებოდა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილზე 3 გაზის ცილინდრი აღმოაჩინეს თალარის მერი მომხდარ სხვალ ბრინდიზიში მაფიის წინააღმდეგ დაგეგმილ საპროტესტო აქციას უკავშირებს და აფეთრების მოწყობაში ადგილობრივ კრიმინალებს ადანაშაულებს. ასაფეთქებელი მოწყობილობა სკოლის შესასვლელში ლურჯ ურნებში იყო მოთავსებული, რომელშიც გადასამუშავებელი ქაღალდის ფურცლები გროვდება. აფეთქება რეგიონში მაფიასთან მებრძოლი ძალების ხვალინდელ ვიზიტს დაემთხვა. სიმბოლიზმი და ამ ყველაფრის მნიშვნელობა თქვენთვისაც გასაგები უნდა იყოს. ამ მომენტში მთავარი საზრუნავი ჩვენთვის საავადმყოფოში მყოფი დაშავებულები არიან. აფეთრება მოხდა სირიაში, ქვეყნის აღმოსავლეთით, თალარ დეირ ალ-ზორში დაზარვის სამსახურის შენობასთან ტერორისტმა თავი მანქანა შეაიფეთრა. აფეთრების შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, არიან დაშავებულებიც. მომხდარზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. ბოლო დროს სირიაში ტერაქტები გახშირდა და სულ კვირას დამასკოში ტერაქტების სერიას 55 ადამიანი ამსხვერპლა. ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები ტერაქტების მოწყობაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. დამდავიჩი დიდი რვიანი სამიტი დაიწყო. განხილვის მთავარი საკითხი ევროზონის ფინანსური კრიზისია. ლიდერების შეხვედრა საპრეზიდენტო რეზიდენციაში სადილით დაიხსნა. დიდი რვიანი სამიტს პრეზიდენტის რანში პირველად ესწრება ფრანსუა ოლანდი. საფრანგეთის პრეზიდენტს დამდავიჩი ჩასლომდა თეთრ სახლში თბილი დახვედრა მოუწყეს. დიდი რვიანი სამიტის დაწყებამდე ვაშინგტონის აეროპორტში ერთ-ერთი პირველი საფრანგეთის პრეზიდენტის თვითმფრინავი დაეშვა. აეროპორტიდან ფრანსუა ოლანდი თეთრ სახლში პრეზიდენტ ობამასთან შესახვედრად გაემგზავრა. განხილვის მთავარი საკითხი ევროზონის ფინანსური კრიზისი იყო. მოგვიანებით ოვალურ ოფისში შეხვედრის შედეგების შეჯამებისას საუბრის თემა ჩიზბურგერები და შემწვარი კარტოფილი გახდა. როდესაც პრეზიდენტ ოლანდის ბიოგრაფიას ვკითხულობდი, ჩემი ყურადღება იმ ფაქტმა მიიპყრო, რომ ბატონი ოლანდი ახალგაზრდობაში თურმე შეერთებულ შტატებში ამერიკულ სწრაფკვებას სწავლობდა. მიუხედავად იმისა, რომ ამის შემდეგ მან პოლიტიკაში წასვლა გადაწყვიტა, ჩვენ ჩიკაგოში ჩიზბურგერების შესახებ მისი აზრი გვაინტერესებს. სურს მადლობა გადაუხადო პრეზიდენტ ობამას იმის გამო, რომ იგი ჩემი წარსულით ცხოვრებით დაინტერესდა. ჩიზბურგერების საწინააღმდეგოდ, რა თქმა უნდა, სათქმელი არაფერი მაქვს. ჩიზბურგერი ფრანგულად შემწვარ კარტოფილს ძალიან უხდება. შეერთებული შტატების პრეზიდენტის შემდეგ ფრანსუა ოლანდი ვაშინგტონში ბრიტანეთის საელჩოში გაემგზავრა, სადაც დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან ჰქონდა შეხვედრა დაგეგმილი. ბატონ კამერონს ვუთხარი, რომ ჩვენ სამხედრო კონტინგენტს ავღანეთიდან 2012 წლის ბოლომდე გამოვიყვანთ. თუმცა ჩვენი სამხედროები ISAF-ის პროგრამის ფარგლებში ავღანეთში წვრთნებისთვის და სამხედრო აღჭურვილობის დასაბრუნებლად დარჩებიან. მოგვიანებით საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი დელეგაციასთან ერთად სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა სამუშაო სადილზე მიიწვია. დღის ბოლოს კი პრეზიდენტი ოლანდი კამპდევიჩი დიდი რვიანის სამიტზე დასასწრებად გაემგზავრა. დიდი რვიანის წარმომადგენლები პრეზიდენტმა ობამამ სათითაოდ მიიღო. წლევანდელ სამიტზე რუსეთს პრეზიდენტის ნაცვლად პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედვედევი წარმოადგენს. მოწვეული სტუმრის სტატუსით სამიტს ევროსაბჭოსა და ევროკომისიის პრეზიდენტები ესწრებიან. კემპ დევიდიდან ლიდერები ჩიკაგოში ნატო სამიტზე დასასწრებად გაემგზავრებიან.
Չիտարոշի նատո սամետ իզդած գբամ դը սապրոտեստ ու արձրեբի մարդեբար հալարդիս ծենտրշի սապրոտեստոմ ստոլոբա էրդնեբ ման մովածգես։ Արձիս մոնոցիլ է բիխալի սուպլոբիս մեր ճանդացույ Մոսկովի դասուլ գամես օպոզիցիայի բանակի Կլավդաշալես Ուդրինիս մոյդանը մետրոսադրուր բարիկադնայես գրշի գամի սամի սայատիստույս օմոնիս թանամշովլեմմա արձիս 80-ամդե մոնածիլի դաապատիմրես։ Շինարդան սարկմետը սամինիստրոս ռանցխադաբի Սավրովի Սաբրզնետիս միար էվրոզոնիս դատավովի շասախեպ ուպասուխիսիմ դրբլուբը տասպերկուլացի արդանաց խադա էվրոպ արլամետիս թամրդոմարեմ աթենշի վիզիտ իսաս։ Մարդին շուլցմը բերզնեն պոլիտիկոս Չեմի եզրիտ ուպասուխիս գավլոբա ամատիմ խրիդանվին Սաբերզնետի բրիուսել սատու սխոա էրոպուլ դետակալակշի սպեկոլերեպս կանցխադևեպիտ, ռոմ Սաբերզնետի էվրոզոնաս տովեպսան Սաբերզնեց էվրոզոնի դան ռիցխավեն։ Եվրոպոլի ինսիտութեպիս Այլանչի ադամիանիս եմբրիոնը բիտմովաճր է տայվան ուրից արմոշովիս դիդի բրիտանետիս մոտվալար թե դա արդավես։ Բոլիցիան բանքրոգշի դարդավաբուլի սաստումրո ոտախշի չանտեպշի էրկցի բավշիս նաղ ոպի աղմուաչինա։ Համուծիևիս վերսիտ բորոտ մոգմեց ռամումշալի դա օրխոսպերիս աղաբավովի չեղբիլի եմբրիոնեբիտ այվանշի շավի մարդիս ռիտուալիստույս դադարքոնդա։ Այվանշի դարձալ է բուլից ռուրծմենիս միխադույթ ադամիենիս եմբրիոնեբի� Ուսինատլո չինելմը դիսիդենտ մարկվեղանը դատովա ռամդենի մեզ հատիս ին ջեն գուանչենի ոջեղթան էրթատ պերինիս այրոպորտի դա նյու որկ շիր գապրինդա։ Ամ ինպորմացի է շերթը բուլիշ դատաբի սախոնցիպո դեպարտամետիս Ելիսաբետ մեորի սայուբիլի ու բանդ էտի բուտ ինդյամի սասախլաշի սազեմը գոնիս եվս մսոպլի ու մոնարկեբի եսրբիան։ Մաչորի սարյան իապոնիս իմպերատորի նիդերլանդեմիս դետոպալի բրունեի Սուլթանի դա իորդանիիս մեպէ։ Գիբրալտարի Հուրոբոսիս որիատաս թորմետից լիշամոդրովը զամթրից հալիսադը մամարդացիս ոլրծի է բիշչույն է բապետ ինչից նոբիլի դերմանուլի բրենդի չինետիս բազարսը կապարտովը բաս դերմավս։ Բրորդիս պարլեպշի չինեցի Դիսոսեպս միղմա սարկարտվելու ալալի մորոշտինաս ախալի ռոմանիս պրեզենտացիա օրիգինալուրի փորմիտ, որտաճալի ծիխևի դան դացղաբոլի մսրուալովը կարտլիս դետաստան դասրուլդա։ Մատեմրիս փորմեպշի ռամոց Ձալեն ծուդրամ մեզ հատանիս բիբլիադամ, թավարի մեզի ջիարեր, ոտիսաց ուկետուր է բա, ուբետուր է բա, դա ուսամարդլով բատրի ալեպս մաշին զեղոպս է շմակ է, դա զուստատ պարալելի մոմգավ դղեվանդել, սակարտոլոստան սատաց ասեմ գոնիա
თუნდაც ასჯერ აღსრულებითში იწერება სატანის ბიბლია. ეს არის საქართველოს უკანასკნელი აწლეულების მხატვრული ქრონიკა და თქვენ იქ ნახავთ ისეთ ამბებსაც, რომლებიც ჩვენ გადაგხვდა მას შემდეგ, რაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი ქვეყანა. Წელს პირველად ქუჩის მუსიკოსთა ფესტივალი თბილისში ტარდება ქალაქის ცენტრში. სხვადასხვა ჟანრის შემსრულებელი 50-მდე ჯგუფი შეიძრება. ქუჩის მუსიკოსთა დღე ლიტვაში 2007 წლიდან აღენიშნება. ფესტივალის ინიციატორმა ანდრეუს მამონტოვმა არასამთავრობო ასოციაცია დრომის დახმარებით ლიტვის ტრადიცია თბილისშიც რადმოიტანა. დამწყები და გამოცდილი მუსიკოსები საკუთარი ნამუშევრების შესრულებას ღია ცისქვეშ ამ დრომდე აგრძელებენ. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ტარდება ეს ფესტივალი და უკვე საქართველოშიც შეუძლია ნებისმიერ მუსიკოს გამოვიდეს და უკრავს ქუჩაში, რასაც უკრავს თვითონ თავის ჟანრს და კარგი იქნება თუ გაგრძელდება მომავალ წელსაც. 19 მაისი ეს არის ის დღე, როდესაც თბილისის ქუჩები აჟღერდება სხვადასხვა მუსიკებით, როგორიცაა ბლუზი, ჯაზი, ყველანაირი ჟანრის მუსიკა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. დღის მთავარი თემები ნახეთ 9 საათზე. მე დროებით მივშთავებით.